სტუდიაში მოვიწვიეთ რევაზ არგოლაძე, ფეხბურთის ფედერაციის გენერალური მდივანი. დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისათვის და ალბათ ყველას აინტერესებს. მოდი დავიწყოთ იმ კონგრესიდან, რომელსაც მთელ მსოფლიოში ელოდნენ პირდაპირ თქვათ, რადგანაც ეს წინა დაჭერები რაღაცა ყველა საუბრობდა ამაზე, მთელი მსოფლიო რომ რაღაც იქ იყო კორუფცია, უამრავი რამ, მაგრამ აი ესე კონკრეტულად ასეთი რამ არ მომხდარა და ამ 65-ე კონგრესის წინ უცებ ესეთი მეხივით გავარდა ეს 14 ადამიანი მაღალჩინოსანის დაჭერა და შემდეგ იყო არჩევნები და ძალიან ბევრი უკვე საუბრობდა რომ ბლატერის ეპოქა წარსულს ჩაბარდა. ყველაფერი პირიქით მოხდა და ერთი ფრაზა თქვი კიდევაც მე არ ვარ ნაწყენი, თუმცა არაფერი მავიწყდება ბლატერმა ეს ძალიან მოკლე ფრაზა თქვა ერთ-ერთ ინტერვიუში და თქვენ იგზანდებოდით და ეს არის საინტერესო უშუალოდ კულუარებში რა ხდებოდა და როგორ მოხდა ეს ყველაფერი. მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის, რაღაცას ბოლო გადაცემების თუ დაჭერებზე მიწევს ისე რა ქვია. მაგრამ ეს რაღაცა ძალიან შორს გავედი საერთაშორისო მასშტაბით. მოგეხსენებათ ახლა ძალიან მნიშვნელოვანი კონგრესი იყო. ამ კონგრესზე პირველი ჩემის აზრით ამ 19 საკითხში ერთ-ერთი მნიშვნელოვანი საკითხი იყო პალესტინის და ისრაელის თემა, სადაც პალესტინის ფეხბურთის ფედერაცია ცდილობდა რომ დღის წესრიგში შეეტანა ისრაელის გარიცხვა FIFA-ს შემადგენლობიდან, საბოლოო ჯამში ეს დღის წესრიგში არ დადგა, ისევ პალესტინელების და ისრაელების შეთანხმების და FIFA-ს შეთანხმების საფუძველზე და მეორე მნიშვნელოვანი ამბავი რომელიც იყო ეს იყო FIFA-ს პრეზიდენტის არჩევნები. თქვენ მოგეხსენებათ რომ საბოლოო ჯამში ორი კანდიდატურა დარჩა, პრინც ალის სასარგებლოდ მოხსნა კანდიდატურა მაიკლ ამბრაგმა და ლუის შვიგუმ. აქედან გამომდინარე მათ ჩათვალეს რომ ყველაზე მეტი შანსი ბლატერთან წინააღმდეგობის გაწევის ჰქონდა იორდანიის პრინცს, რომელიც ამავდროულად იყო FIFA-ს ვიცე-პრეზიდენტი და თავისი საკუთარი ქვეყნის ფეხბურთის ფედერაციის პრეზიდენტი. სიმართლე რომ გითხრათ, ჩვენი, ასე ვთქვათ, იმ ფედერაციების და იმ იდეების მომხრეებს, რომელსაც ეს ვთქვათ პირდაპირ რომ საქართველოს ფეხბურთის ფედერაცია მხარს და ძალიან ბევრი ევროპული ფედერაცია უჭერდა იორდანიის პრინცს. ჩვენ ერთ-ერთი იმ 5 ფედერაციიდან ვიყავით, რომელმაც პრინცი როგორც პრეზიდენტობის კანდიდატი ისე წარადგინა და თვლით რომ სწორი გადაწყვეტილება მივიღეთ ამითი მე ბლატერზე და მის განვლილ ცხოვრებაზე და მის ფენომენზე შემიძლია ცალკე ვილაპარაკო ბევრი და რაც შეიძლება სხვა შორის ბევრი დადებითიც შემიძლია თქვა წლების განმავლობაში რაც ამ ადამიანს აქვს ფეხბურთისთვის და თვითონ FIFA-სთვის გაკეთებული, მაგრამ ნუ რაღაც ეტაპზე UEFA-ს ხელმძღვანელობასთან ერთად და რამოდენიმე დიდ საფეხბურთო ასოციაციასთან ერთად ჩვენ გვერგო ასე ვთქვათ წილად ის ამბავი რომ ამაში მიგვეღო მონაწილეობა და საკმაოდ ვაჟკაცურად და ისე დაგვეფიქსირებენ ეს თქვათ ამის ძირითადი მოტივები არ იყო მხოლოდ ბლატერისთვის დაუშვათ საპრეზიდენტო უფლებამოსილების ჩამორთმევა ან წაგება მისი არჩევნებში. იქ იყო უამრავი თემები, სადაც კრიტიკული მინიმუმი დაახლოებით 70 ხმაზე მეტი უნდა დაფიქსირებულიყო და ეს საჭირო იყო იმისთვის რომ შემდგომში არ მომხდარიყო აღმასკომში ცვლილებები, არ მომხდარიყო მსოფლიო ჩემპიონატის უშუალოდ რეგიონალურად გადანაწილების კვოტების გადანაწილების ცვლილებები და ასე შემდეგ, სადაც რასაც პრინციპში ჩვენ ასე ვთქვათ მივახციეთ, რაც შეეხება არჩევნების შედეგებს, ეხლა ბლატერი უდაოდ ფავორიტი იყო ამ არჩევნებში. უბრალოდ ამ გახმაურებულმა წინააღმდეგებმა საგამოძიებო მოქმედებებმა და რამოდენიმე ადამიანის დაჭერამ უბრალოდ გააჩინა რაღაც მოლოდინები იმისა, რომ როგორც გამოჩნდა, ესე იყო. რო გითხრათ სიმართლე, არავინ ყველაზე დიდი, ასე ვთქვათ, მოწინააღმდეგებიც კი ბლატერის არ იყვნენ იმაში დარწმუნებული, რომ იქ შეიძლება და მომხდარიყო რამე სასწაული და უშუალოდ მას პრინცს მოეგო ეს არჩევნები პირველივე ტურში. ძალიან საინტერესო რაც არის. თუმცა მნიშვნელოვანი იქნებოდა, რომ უშუალოდ ეს სხვაობა რომ შემცირებულიყო და უშუალოდ 95-97 ხმა 20 ხმით მეტი რო აეღო მეორე კანდიდატს, ხო? მაშინ მეორე ტურის ჩატარებას ჩემის აზრით ძალიან დიდი აზრი ექნებოდა, იმიტომ რომ იქ შეიძლება და პირიქით მომხდარიყო რა.
აქ მეორე ტურში უკვე ის ხალხი რომელიც არ მიცა პირველ ტურში ბლატერის შეიძლება მიეცა მეორე ტურში ისევ ბლატერისთვის ხმა და ნუ ეს უკვე ისეთი გამარჯვება იქნებოდა ეს ხელგულზე იყო ბევრი რამ ნათქვამი მანამდეც მის შემდეგ ბოიკოტი იგივე ევროპული ქვეყნების მხრიდან გაჟღერდა იგივე ინგლისელების მხრიდან იგივე სხვა ინგლისელები საერთოდ დიდი ხანია აქტიურობენ და ჩვენი საერთო ძალისხმევით ჩვენი ახლა მე ჩემ თავს კი არ გულისხმობ UEFA-ს საერთო ძალისხმევით წინა არჩევნებზე შედგა ესეთი შეთანხმება რომ ჩვენ გადავწყვიტეთ რომ ბლატერი ისევ არჩეულიყო პრეზიდენტად იმიტომ რომ ამ დადო რაღაცეებზე დაუშვათ პირობა თქვა რომ ეს იყო მისი ბოლო კენჭისყრა რომ ეს იყო ის ებრძოდა დაუშვათ იმ მანკიერებებს რაც იქ ხდებოდა შეიქმნა უამრავი კომისია ეთიკის კომისია საგამოძიო კომისია ჰაგის სასამართლოდანაც კი ყოფილი მოსამართლეები ჩაერთვენ ამ რაღაცეებში და საბოლოო ჯამში რაღაცები დადგინდა რაღაცები არ დადგინდა მაგრამ FIFA-ს და კონკრეტულად FIFA-ს თანამშრომლების და მისი პრეზიდენტის უდანაშაულობა დამტკიცდა შიდა გამოძიებებით და მან ჩვეულებრივად გააგრძელა მუშაობა ჩაატარა ჩემის აზრით ძალიან კარგი მსოფლიო ჩემპიონატი ბრაზილიაში სხვანაირად არ შეიძლება ხო ბრაზილიაში ბრაზილიის მსოფლიო ჩემპიონატი ხო ბრაზილიაში მსოფლიო ჩემპიონატი აურა იყო ძალიან სასიამოვნო ფეხბურთისთვის ძალიან მაღალი დონის იყო ყოველ შემთხვევაში ხა ჩემი მოგზალებული აზრით მინდა ვთქვა რომ დღეს ესეთი სიტუაცია მე არ ვიცი რა იქნება ხვალ ბუნებრივია საერთოდ არ ვიცი რა იქნება გამოძიების კუთხით მაგრამ ის რაც შეეხება UEFA-ს პოზიციას მე მგონი ცხელგუნდზე და ნაჩქარებზე ამ პოზიციებს არავინ არ გააჟღერებს არავინ არ იტყვის მუშაობა გრძელდება თანამშრომლობა გრძელდება ხო წავა იქნება მუშაობა თქვენ თუ ნახეთ ხა იქ მუშტები არავისთვის არ უტყია მუშტები არავის არ უტყია საბოლოო ჯამში ყველას გამარჯვებაც მიულოცა და როგორც ცივილიზებულ ნორმალურ სამყაროში იქეთკენ უახლოეს მომავალში რა მოხდება როგორ მოხდება რანაირად მოხდება მეც ახლა მაქვს ის ბედნიერება რომ შემიძლია კომიტეტის ხდომები მაქვს FIFA-ში იქაც შემიძლია რომ რაღაცაზე წავიდე და ამბავი გავიგო და ბუნებრივია UEFA-შიც მაგრამ ეს კიდე ერთხელ ვიძახით რა ეს იქნება ძალიან დაწონილი პოზიცია არ იქნება ცხელგულზე ხო ეს არავის არ არგებს იმიტომ რომ ჩვენი მთავარი მიზანია ყველასი რაც შეიძლება უფრო უკეთესი და ძნელი წარმოსადგენი კი არის, მაგრამ აი კიდევ უფრო უკეთესი იყოს ფეხბურთი, კიდევ უფრო მნიშვნელოვანი იყოს ეს ორგანიზაციები, კიდევ უფრო მეტი სარგებელი კონდეს პოპულარობის თვალსაზრისით მე მგონი ცოტა ის არის რა ქვია, ძნელი წარმოსადგენი. პირიქით, 300 მილიონი კაცი მარტო ფეხბურთს თამაშობს და ხა დედა მამა და ერთი და-ძმა ყველას აყავს ხა და მილიარდ ნახევარი ადამიანი. არა, ამ ხრივ ჯერჯერობით არ დამდგარა საკითხი პოპულარობის ზოგადად საფრთხის გულის. ამიტომ ვიძახი რა, ჯერჯერობით არ ემუქრება. არის ყველას თავის მოსაზრება აქვს, ზოგი ნაწყენია, ზოგი გაბრაზებულია, ზოგი მსოფლიო ჩემპიონატი უნდა და ზოგი ეს ეს ჩვეულებრივი სამშობლო ბუნებრივი პრეტენზიები აქვს და მისაღები პრეტენზიები აქვს, მაგრამ არის ქვეყნები და სამალი ხო არ არის. არის ქვეყნები, სადაც ხრიოგზე მაგალითად გაჩნდა ფეხბურთი რა. ისეთი ქვეყნები, რომელიც შეიძლება ნახევარმა საქართველოს საერთოდ არ იცოდეს, რომ მაგ კონტინენტზე და მაგ კუნძულებზე საერთოდ ქვეყნები არის და ფეხბურთს თამაშობს. გაეროზე მე მგონი 20-ით მეტი ქვეყანა ყავს იმას რა ქვია. 209 ქვეყანა იყო და 188 უნდა იყოს წესი თუ 159 იმაში გაეროში. კი. ზუსტად გაერო არ ვიცი 209 იყო ნამდვილად ამ არჩევნებზე. გაეროში 5 წელი მუშაობდი. წარმოდგენილი. რაც შეეხება მოდი 19 წამდელები კიდევ ერთი თემა, რომელზეც აუცილებლად უნდა ვისაუბროთ, ნახოთ სიუჟეტი და შემდეგ დავბრუნდეთ და განვაგრძოთ საუბარი. თბილისში მიმდინარე 19 წლამდელთა ევროპის ჩემპიონატის ელიტ რაუნდში გიორგი დევდარიანის შეგირდებმა 2 მატჩი გამართეს. პირველ შეხვედრაში ახალგაზრდა ჯვაროსნების მეტოქე ჯგუფის ფავორიტი ესპანეთი იყო. ქართველებს მატჩის დებიუტში დაწინაურების შანსი მიეცათ, მაგრამ ხარაიშვილის ჯარიმის შემდეგ ბურთი მიზანს მცირე მანძილით ასწდა. ანგარიში კი მე-15 წუთზე გაიხსნა. ვილესმანის მიერ საჯარიმოს გარედან დარტყმული ბურთი ესპანელ ფორვარდს მოხვდა და გოშაძეს კარის ბადეში აღმოჩნდა. 28 წუთზე პერესის გადაცემის შემდეგ ლასლომ დასწრებაზე ითამაშა და პირენეელთა უპირატესობა 2 ბურთიანი გახადა. ტაიმის უკანასკნელ წუთზე ქართველებმა ციხეირეს. ხარაიშვილის კარგი გადაცემით დასარტყმელ პოზიციაზე თევზაძე აღმოჩნდა და სხვაობაში ამცირა. მეორე ნახევარში მასმიზლებმა კიდევ უფრო მოუმატეს და რამდენიმე რეალური მომენტით შექმნეს, თუმცა გატანა ვეღარ მოახერხეთ.
სამაგიეროდ ეს ისევ ესპანელებმა შეძლეს. მე-80 წუთზე სალასის გადაცემის შემდეგ სხვაობა ორბურთიანი მოიამგახადა. მალევე ანგარიშის შემცირება კიდევ ერთხელ შეგვეძლო. კუთხურის შემდეგ საჯარიმოში ყველას მარგველაში მააჯობა, მაგრამ ბურთის სალვას კარის ზედა ძელს მოხვდა. საბოლოო წერტილი კი უკანასკნელ წუთზე საგიმ დასვა და საკუთარი გუნდის 4-1 გამარჯვება დააფიქსირა. ამავე დღეს ჯგუფის მეორე შეხვედრაში პორტუგალიელებმა თურქეთი 6-1 გაანადგურეს. თუ რამე ჩემთვის პირადად დამაწყნარებელია ის არის რომ მეორე ტაიმი აშკარად შეცვლილი გუნდი გამოვიდა და ფეხბურთს გავდა ის თამაში რაც ჩვენ მოწინააღმდეგეს შევთავაზეთ. და გაჩნდება კითხვა რატო არ იყო პირველი ტაიმი იგივე. პირველ ტაიმში იგივეს მე ვერანაირად ვერ გავაკეთებდი და ვერც ჩემი ფეხბურთელები რაც მეორე ტაიმში გამომდინარე იქიდან რომ ესპანეთის ნაკრებს მთელი წლის განმავლობაში საერთოდ თამაში არ ჰქონდათ ნათამაშები და ჩვენ ვიცოდით მხოლოდ ის თამაში გერმანიის წინააღმდეგ ინფორმაცია ესპანეთზე მქონდა იმ გერმანიის ნაკრებთან თამაშიდან რომელიც ჩაატარეს მათ ზუსტად ერთი წლის წინ. მეორე ტურში ქართველთა მეტოქე პორტუგალია იყო და მატჩი დევდარიანის გუნდისთვის არასასიამოვნოდ დაიწყო. რუმინელმა არბიტრმა მირიამ პეტრესკუმ უკვე მესამე წუთზე სტუმრებს პენალტი დაუდო, რომელიც გოლად პედრო როდრიგესმა აქცია. ტაიმის დარჩენილმა ნაწილმა მასპინძელთა უპირატესობით ჩაიარა და ამან შედეგი უკანასკნელ წუთზე გამოიღო. კიტეიშვილის შორეული დარტყმა ჟოელმა კუთხურზე მოიგერია. ანგარიშიც სწორედ ამ სტანდარტის შემდეგ გათანაბრდა. დისკვალიფიკაცია მოხდილ ზარანდიას ჩაწოდებული ბურთი ახლო ძელთანყოფმა გოშთელიანმა ზურაბ მალანიას მიმართულებით გადაგზავნა და ამ უკანასკნელმაც შედეგიანად დაარტყა. შეხვედრის მეორე ნახევარიც ქართველთა უპირატესობით დაიწყო და მალე დავწინაურდით კიდეც. 59 წუთზე ზარანდიას კარგი გადაცემით გოშთელიანმა ისარგებლა. მატჩში გადამწყვეტი ბოლო 20 წუთი გამოდგა. 70 წუთზე კარისკენ ზურგით დგომა ფლავიო სილვამ წონასწორობა ეფექტური დარტყმით აღადგინა. 6 წუთში კი პორტუგალიელებმა დაწინაურებად შეძლეს. ალეშანდრე სილვას გადაცემის შემდეგ მეკარესთან 1-1-ზე დარჩენილ ჟილდიას გატანა აღარ გასჭირვებია. მატჩის გადარჩენისთვის მებრძოლი საქართველოს ნაკრები 82 წუთიდან კაცნაკლული დარჩა. ნერვებს აყოლილმა ზარანდიამ პეტრესკუსგან მეორე ყვითელი და შესაბამისად წითელი ბარათი დაიმსახურა. მიუხედავად რიცხობრივ უმცირესობაში ყოფნისა დევდარიანის შეგირდებს მატჩის უკანასკნელ წუთზე ქულის გადარჩენა მაინც შეეძლო. მაგრამ პირენეელთა კაპიტანმა ჯერ მარგველაშვილის ურთულესი დარტყმა მოიგერია. შემდეგ კი დამატებაზე გოშთელიანსაც აჯობა და საბოლოოდ საკუთარი გუნდის გამარჯვებაში დიდი წვლილით შეიტანა. ტურის მეორე შეხვედრაში თურქეთი კიდევ ერთხელ შერცხვა. ამჯერად ისინი 5-0 ესპანელებმა გაანადგურეს. ძალიან საინტერესო თამაში იყო. და მგონია რომ არ ვიმსახურებდით წაგებას. ყველა დაიღალა რომ კარგად ვითამაშეთ და წავაგეთ ამ ფრაზით, მაგრამ დღეს მე ამაყივარ ჩვენ სტაფის მიერ გაწეული სამუშაოთიც და ფეხბურთელების საქმიანობითაც მინდორზე, იმიტომ რომ ესპანეთიც და პორტუგალიაც მსოფლიოს საუკეთესო გუნდები არის თავის ასაკში და ჩვენმა ფეხბურთელებმა ძალიან ბევრ ეპიზოდში და კომპონენტში ძალიან კარგად გამოაჩინეს თავი. ელიტ რაუნდის ბოლო ტური 3 ივნისს გაიმართება. საბერძნეთის საგზურის მასწავლებლად ერთმანეთს ესპანეთი და პორტუგალია დაუპირისპირდებიან. გიორგი დევდარიანის გუნდი კი პრესტიჟის გამარჯვების მოპოვებას თურქეთთან ეცდება. რუნდებით პირდაპირ ეთერში და საინტერესო ალბათ თქვენი მოსაზრება გუშინ ესწრებოდით ამ თამაშს ჩვენ 19 წლამდელებს. სამწუხაროდ შანსი აღარ გვაქვს გასulis. საერთოდ მე არ მიყვარს წაგებული თამაშების შემდეგ თავის მართლება და რაღაცა გამოუვალი, ასე ვთქვათ, მდგომარეობებიდან გამოსვლა იმითი, რომ აი ჩვენ კარგად ვითამაშეთ და ეთყობა გიორგი დევდარიანს, რომ განიცდის ძალიან, მაგრამ მე მინდა რომ ძალიან გუწფელად დავამშვიდო ის და უთხრა, რომ განსაკუთრებით გუშინდელი თამაში მთლიანობაში ძალიან შტამბეჭდავი და კარგი თამაში იყო. მინდა ასევე ხაზი გაუსვა იმას, რომ ეს ჯგუფი არის ფაქტიურად ფინალურ ეტაპზე გასასვლელი, აი ფინალურ ეტაპზე თუ შეგხვდება ესეთი ძლიერი ჯგუფი, ჩვენ ამაში ნამდვილად არ გაგვიმართლა და იმ ფინალურ ეტაპიდან კიდე ორი გუნდი გადის და აქედან ერთი გადის. ნუ რაღაც შეცდომები ბუნებრივია, იყო და ამაზე იმუშავებენ და ჩემზე კარგად იციან, მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის ძალიან კარგი კონტაქტი არსებობს ჩვენი ნაკრების მთავარწვრთნელს და ასაკობრივ მწვრთნელებს შორის და ხო, ამაზე სხვა შორის გიორგისთან კახა რამოდენიმეჯერ იყო, ბევრჯერ ილაპარაკეს და ძალიან კმაყოფილია კახა ცხადაძე იმითი, რომ აი ამ გუნდიდან მაგალითად თავისუფლად ფიქრობს, რომ
ძალიან ცოტა ხანში 4-5 ფეხბურთელი შეიძლება ნაკრებისთვის იყოს გამოსადეგი და 21 წლამდელებს. თუნდაც და ეს დავალება თუ ეს რაღაცა შეთანხმება მათ შორის არსებობს და ამ კუთხით თუ შევხედავთ, ხო, მე კიდე ერთხელ მინდა თქვა, განსაკუთრებით გუშინელ თამაშზე ხო 4-1 ცუდი შედეგია და იქ ნაკლებად არის და ამ თამაშზე მე თვითონ ვიყავი. იქაც იყო რაღაცა მონაკვეთი, რა ძალიან კარგი. აკი იყო მეორე ტაიმი იყო, კარგი თამაში იყო მეორე ტაიმი გოლებამდე მე 80 წუთამდე, მაგრამ ამ თამაში მაგალითად ხო, ჩემი აზრით პენალი არ იყო და ძალიან ძიმეთ მოუწია ამ თამაშის დაწყება საქართველოს ნაკრებს რა. ეხლა ესეც კიდე ერთხელ გვიძახი რომ თავის მართლების რეჟიმში კი არ მინდა ვთქვა რა. ჩვენ ძალიან პირადად მე და ფეხბურთის ფედერაციის ხელმძღვანელობას ძალიან გვჯერა ამ გუნდის გიორგი დევდარიანისაც და საერთოდ მე მინდა ზოგადად ვთქვა რომ უკვე ეს წარუმატებლობაში გვეთვლება რომ ელიტ რაუნდში ესეთი ჯგუფიდან ჩვენ ფაქტურად მოგებული თამაში დავკარგეთ. ადრე იყო იმის პრობლემა რომ საერთოდ ელიტ რაუნდში მოხვედრა სანატრებელი იყო და ეხლა უკვე ისე მიეჩვია ჩვენი გულშემატკივარი თვითონ ფეხბურთელებმაც და მწვრთნელებმაც ყველა მირწმუნა იმაში რომ ეს პირველი ეტაპები ისე ადვილად წამოვიდა ამ ბოლო 4-5 წლის განმავლობაში რომ ეხლა თავარი მაინც ერთია რაც თქვენ აღნიშნეთ ის რომ ეროვნული ნაკრების თავრცველს და ასაკობრივ ნაკრებებს შორის არის ეს რაღაცა ხო აი ძალიან მარტივად რომ დავსვათ რა შეკითხვა ეხლა შენ ამდენი ხანია ფეხბურთისთვისაც არის უყურებდა ფეხბურთი გესმის და ფაქტიურად ამ საქმით ხარ დაკავებული ხო? რამდენი ფეხბურთელს შეგიძლია თქვა რომ შენი აზრით ეს ნიჭიერი ბიჭები ალბათ წელიწად ნახევარში შეიძლება პირველ ნაკრებში თუ არა 21 წლამდე ნაკრებში თავისუფლად ხო ეს ინტეგრება მოხდება ნელ-ნელა და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ამისათვის მნიშვნელოვანია რომ მინ თუნდაც იმ კლუბებში სადაც ისინი თამაშობენ რეგულარულად თამაშობდნენ ამისათვის საქართველოს ჩემპიონატი იდეალური გამოსავალია რა გაგებით ეხლა 18 და 19 წლის ბიჭისთვის ევროპაში გუნდის მოძებნა ძნელია პირველ ლიგაში საბურთალოში ძალიან ბევრი თამაშობდა და ეს პრაქტიკაა მაგრამ აქ უმაღლეს ლიგაში შეიძლება ეს ბიჭები ძირითადად თამაშობდნენ და ეს მინიმალური ასე ვთქვათ მინიმალური ევროპული დონეზე თამაშისთვის გამძლეობა დინამიკა ამ შემადგენლობაში ბევრია და ეს კარგია ნამდვილად ეგრე არის ეხლა მე არ მინდა რომ რაღაცა ზედმეტი ის ილუზიები შევქნა ამასთან დაკავშირებით კიდე ერთხელ მინდა გავიმეორო რომ ჯგუფი იყო ძალიან ძიმე გუშინდელი თამაში იყო ძალიან დასანანი მაგრამ საბოლოო ჯამში მე მაგალითად ასაკობრივ ნაკრებებში მოსვა ამას ვიძახი რომ არ არის აუცილებლად რაღაცა განსაკუთრებულად შედეგის მოთხოვნა რაც უფრო შორსაულად კი გასაგებია ყველას გაუხარდება არ მინდა ხომ წვრთნელის ფუნქციებში ჩავერიოდე რაღაცა უდისციპლინოებების მომენტებზე და ეს იყო ამაზე ალბათ თამაშობ და საერთოდ რეპორტაჟი დროსაც ჩემი საქმე არ არის გადასარევად იცის თავის საქმე წვრთნელმა და ძალიან რთული ამასაკის ბიჭების იმიტომ რომ ახალგაზრდები არიან ემოციური ძალიან მე პირადად ძალიან იმედიანად ვარ საერთოდ ამ ჩვენი ნაკრების მწვრთნელების მიმართაც ახალგაზრდულის და ყველა მწვრთნელის მიმართ განწყობილი და ფიქრობ რომ 90 იგივე 21 წლამდელები ახლა უწევთ თამაში 17 წლამდელები 16 წლამდელები აგერ აკადემიის ასაკები მოდის ჩემის აზრით ჩვენ შეგვწევს ძალა რომ როგორც მინიმუმ სულ ყოველთვის ვიბრძოლოთ იმისთვის ხა ამ ჯგუფში კიდე ერთხელ ვიძახი ეს არის ევროპის ჩემპიონატის ფინალური ეტაპი ხო ესპანეთი შარშანდელი 19 წლამდელების ფინალისტი იყო ლიტვაში რო ვიყავით ესპანეთი პორტუგალია ერთ ჯგუფში ხო იყვნენ ხო და აქეთკენ არ ბუნებრივ ეს ის გუნდები რომელიც მუდმივად მონაწილეობენ აქეთკენ იყო ჩვენთან იყო თურქები მოდი კიდევ ერთ საინტერესო საფეხბურთო ფესტივალი 28 მაისს აიღო და დღეს დასრულდა ბავშვთა დღეს ნოდარ ახალკაცის სახელობის მერვე საერთაშორისო საფეხბურთო ფესტივალი 100 წელიწად სამასაკობრივ ჯგუფში გათამაშდა აღსანიშნავი რომ გათამაშებაში მონაწილეობდნენ უცხოური გუნდები სანქტ-პეტერბურგის ზენიტი ვლადიკავკაზის ბარსი სომხური და აზერბაიჯანული კლუბები ასევე ჯგუფური და პლეი-ოფის შეხვედრები დინამოს აკადემიაში იმართებოდა ხოლო და ასევე როგორც უმცროსი ასაკის ფინალი 2006 წაბადებულთა პროსი ასაკის ფინალები მიხეილ მესხის სახელობის სტადიონზე გაიმართა 2005 წლიანებში დინამოს აკადემიამ რუსთავი 2005 3-1 მოუგო ყველაზე უფროსი ასაკის 2004 წელს დაბადებულთა ფინალში კი მთავარი პრიზი ასევე დინამოს აკადემიამ მოიპოვა რომელმაც 35 სკოლა დაამარცხა 2-0 რა თქმა უნდა იყო საუკეთესო პრიზები, ტიტულები და ასე შემდეგ და ვფიქრობ საკმაოდ საინტერესო როდესაც ამ ასაკის ბავშვებს აი ესეთ სტადიონზე უწევთ თამაში და აი ესეთ გარემოში იზრდებიან ისინი
პირველი მოგება იყო ძალიან განსაკუთრებული, რადგან ფესტივალზე ელიტრიგაზეს გავედით პირველ ადგილზე და ძალიან გვიხარია ეს გამარჯვება ჩვენ. ჩემთვის ეს მესამე ფინალი იყო, აქედან 2 მაქვს მოგებული და დღესაც შევძელი და მოვიგეთ. პირველ ტაიმში თამაში არ გამოგდიოდა, ვაგედით 1-0, მაგრამ მეორე ტაიმში ვიბრძოლეთ და 3-1 გავიმარჯვეთ. დავგლიჯეთ ყველაფერი, გადავაღიეთ ბურთი, მეორე ტაიმში უფრო და გოლი როცა გავიტანეთ, ეს შეგრძნება იყო. თითქოს სიზმარში ვიყავი. და მოკლედ მოვიგეთ რა. და გაგვიხარა ძალიან. ეს ჩვენთვის ძალიან ემოციური იყო. დინამოს გაუმარჯოს! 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 დინამო მომავალ წელს აპირებს თვითონაც ჩაატაროს ასეთ ტურნირი და საერთოდ მივესალმები. მნიშვნელოვანი და აუცილებელი ასეთ ტურნირები იყოს. ძალიან გვახარებს ის ფაქტი, რომ ტურნირი უკვე საერთაშორისო მასშტაბისაა, უკვე უცხოელი სხვადასხვა ქვეყნის წარმომადგენლები მოდიან და ეს არის ერთ-ერთი პირველი ეტაპის ტურნირი ახალგაზრდაობისთვის. კიდევ ერთხელ დავუწმუნდით, რომ ძალიან ნიჭიერი თაობა გეზდება, უბრალოდ ამ თაობას მოფრთხილება უნდა, სწორი გზით უნდა განავითარო და ამისთვის როგორც ფეხბურთის ფედერაცია, ასევე სპორტ სამინისტრო ყველაფერს გააკეთებს, რომ მასშტაბები ამ ტურნირის გაიზარდოს და არა მარტო ეს ტურნირი, არა თითოეული ესეთი წამოწყდეს ეს ტურნირი არის საშუალება იმისა, რომ განვითარდეს ფეხბურთი და სწორი გზით წავიდეს და ამისთვის ყველაფერს გავაკეთებ ჩვენ. ამ მასაკში ბავშვმა უნდა მიიღოს სიამოვნება ამ თამაშისაგან. ბავშვმა უნდა მიიღოს უნდა გააკეთოს ის, რაც თავის ფანტაზიაში არის ამ ეტაპზე და შემდეგ უკვე რა თქმა უნდა განვითარდეს მე როგორც და ჩამოყალიბდეს როგორც ფეხბურთი. მაშასე ძალიან საინტერესო როცა თან ესეთ სტუმრები ესწრებიან მსგავს შეჯიბს ახალგაზრდებში და ბოლოს ძალიან მოკლედ მე კი ჩვენ კი ვისაუბრეთ გვინდოდა საუბარი ამ 16 გუნდიან ჩემპიონატზე მაგრამ დრო ძალიან ცოტა გვაქვს ვერ მოვასწრებთ უბრალოდ მინდა კითხოთ როდის 12 გუნდიანზე არა როდის გაიმართება აღმასკომის ხდომა როდესაც საბოლოოდ დადგინდება უკვე 27 ორი სიტყვა მინდა ვთქვა გრიბატონ გრიშაცაავას მინდა მადლობა უთხრა იმიტომ რომ ამ ფესტივალს სისტემატიური ხასიათი აქვს და კი ჩვენ როგორც შეგვიძლია ყოველთვის გვერდში უდგევართ ხოლმე და მას კიდევ ერთხელ მინდა განსაკუთრებული მადლობა უთხრა ამის. უქმე დღერო დამთხეოდა ჩვენს გეგმობდით პირდაპირ. ეხლა რაც შეეხება საქართველოს ჩემპიონატს, აქაც მინდა ორი სიტყვა ვთქვა და მე დავუბრუნდები თქვენ შეკითხვას. საქართველოს ჩემპიონატში ერთი ძალიან მნიშვნელოვანი რამე მოხდა რა. მე მაქვს ხედველობაში ცხინვალის სპარტაკის ცხინვალის ხო, ეს ქვია ცხინვალი. ევროპის ლიგაზე საკვალიფიკაციო ეტაპზე მოხვედრა რა. ჩვენ ამით ის ყველანი ძალიან ვამაყობთ, ძალიან ბედნიერები ვართ, რომ ჩვენი ოკუპირებული ტერიტორიიდან ასე ვთქვათ წამოსული გუნდი საქართველოს წარმოადგენს ევრო გათამაშებაზე და ევროს აგზურზე. მე მინდა განსაკუთრებით ძიმას ანაკოევს უთხრა მადლობა, რომელიც წლების განმავლობაშია ესე ძმაკაცურად, მეგობრულად, როგორც ჩვენ ვიტყვით, ჯიგრულად, ესე თავის გულით და სულით ბოლომდე უდგას ამ გუნდს გვერდში. იქ ეხლა დღეს მურთაზშელიაც მუშაობს, კახა კაჭარავა მთავარი მწვრთნელი და არ ვიცი, მოკლედ მინდა რომ თქვა რომ ეს საამაყო საქმეა, ბუნებრივია ეხლა ფეხბურთის ფედერაციას ამაში ხელი შეწყობის მეტს ჩვენ მათ არაფერს არ უკეთებდით და არ გაუკეთებთ ეს რაც შეეხება დაუშვათ მოედანი იქნება თუ ბაზაზე ვარჯიში იქნება თუ რა ძირითადად აი ამ ადამიანების ამ ძალიან კეთილსინდისიერი და მაგარი ხალხის კისერზე გადაიარა ამ ყველა ფეხბურთელები მინდა ცალ-ცალკე სუპერას მადლობა უთხრა ამაზე და თქვა რომ ეს ჩვენი დიდი წარმატება იმიტომ რომ ესეთი სახელის გუნდი როდესაც იასპარეზებს საქართველოს სახელით ჩემის აზრით ეს მნიშვნელოვანია თითოეული ქართველისთვის ხო გაგრა და ეხა ცხინვალი და აღმასკომი როდის გაემართება როდის დაადგინდება 27 ეროვნული ჩემპიონატის საბოლოო შემადგენლობა ალბათ ნაკრების თამაშების შემდეგ იქნება ეს ყველა იმიტომ რომ იქ არ აქვს ლიცენზია თუნდაც ლანჩხუთის გურია ხო მაგათ აქვს ესე ვადები და ეს ლიცენზიები არის სანქცირებადი და რაღაცა ვადები არსებობს თუ ამ ვადებში გადახდილი იქნება სასანქციო წესით დაკისრებული ჯარიმები, გუნდები ისევ აღმასკომის გადაწყვეტილებით ამ ლიცენზიას მიიღებენ. თუ არ იქნება გადახდილი, შესაბამისად ვერ მიიღებენ ლიცენზიას. აქ არის ზესტაფონის საკითხიც, ალბათ ეს საკითხი დადგება სად ითამაშებს. საკითხი იქნება სად ითამაშებს ზესტაფონი, მე ხა არა ვარ მზად ნამდვილად რომ იურიდიულად და ყველა წესით დაცვით მე გავცი ამაზე პასუხი. შესაბამისად კიდევ ერთხელ მინდა გავიმეორო რა რომელიღაცა გადაცემაში
გავიგონე ესეთი რამე, რომ თურმე მე რაღაც სიხარულით მიმცნია ვიღაცებისთვის, რომ ზესტაფონმა დაკარგა ადგილი უმაღლეს ლიგაში. ეგეთ რამე არც არასდროს არ მოხდება. საერთოდ არავის უმაღლეს ლიგაში, საერთოდ არავის ცუდი, ნამდვილად გასახარებელი საქმეა, მაგრამ წესი აქვს ყველაფერს, რიგი აქვს ყველაფერს. და შესაბამისად, ამ წესის და რიგის მიხედვით საკუთარ თავსაც და სხვებსაც მოუწოდებ, რომ ვიმოქმედოთ და ვიმუშაოთ და ვაკეთოთ ის საქმე, რაც ყველას ძალიან გვიყვარს. ხო, საინტერესო ის რომ ზესტაფონო თბილისის ზღვაზე გახსნა ის ბაზა, რომელზეც იყო საუბარი, ორი სტადიონი დასრულდა, იქ უნდა გაიმართოს აშენდეს ორსართულიანი შენობაც, მინი ტრიბუნებით, ამის პრეზენტაცია იყო და ამის ამსახველი კადრები ჩვენ გვაქვს, თუ არის საშუალება რომ ეს კადრები გაუშვათ, ეხლა ისე ნაცვლად და დეტალურად ალბათ მოგვიანებით მოგვიწევს. ესეც პარადოქსია, ქართულია, გუნდი მოიხსნა შეჯიბრებიდან და კარგია. 34 სკოლის საერთოდ არ აყავს გუნდი პირველ ლიგაში და არც უმაღლეს ლიგაში. ამას ვიძახი, რომ აი ესეთი მოედნები, ეს ისევ და ისევ ქართულ ფეხბურთს აღგება. ბავშვები ითამაშებენ და ყველა ხო არ არის უმაღლეს ლიგაში. უმაღლეს ლიგაში არის 15 ფეხბურთელი მარტო. და სავარაუდოდ ალბათ მე მაინც მჯერა და მეც მინდა ისევ როგორც თქვენ ალბათ რომ ზესტაფონში ისევ აღორძინდება ფეხბურთი და ეს ბაზაც ზესტაფონში არსებული ბაზაც სტადიონიც იქნება ისევ და ისევ კლუბის და ქართული ფეხბურთის სამსახურში. არ ვიცი, დრო ძალიან ცოტა გქონდა დღეს სამწუხაროდ როგორც ყოველთვის არ ყოფნის ხოლმე დრო სასაუბროდ რევაზ არველაძე იყო ჩვენთვის ძალიან დიდი მადლობა. სტუდიაში მოგზაურობისათვის. სათვარ თქვენს განკარგულებაში ვარ. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა.